რაშუაში მთავრობაან იმაშურვეს პრეზიდენტის სასახლე შევიდა და არც ერთი გუნდიცებს არ გითხადა. იწოდა განწყობა ყველასგან უარყოფითი ამაზე და თვითონაც ჰქონდა ესეთი უარყოფითი განწყობა. ვეტოს დადება ძლივს გადაიფიქრა. Да прокуратура с Гриффин тельтве армо ухсна сами шехвадрис прокуратура тан шехвадрис шемдгомацки. Санам арга саджаро да да им кисвера гарди. Ахла арги да Маргвелашвили, хо? Ес конкуренция рацман ганас.